სანამ ხეთები შექმნიდნენ იმპერიას, რომელსაც შეეძლო ეგვიპტესა და მესოპოტამიას გაჯიბრებოდა, ანატოლია უკვე ჩამოყალიბებული იყო გაცილებით უფრო ძველი ცივილიზაციის მიერ. ცივილიზაციის, რომელმაც განსაზღვრა რეგიონის პირველი საკრალური სივრცეები და პოლიტიკური ტრადიციები. ამ ცივილიზაციას ხათები ეწოდებოდა. იმის გასაგებად თუ როგორ იქცა ანატოლია უძველესი ძალაუფლების აკვნად, პირველ რიგში უფრო ღრმა კითხვა უნდა დავსვათ. ვინ იყვნენ სინამდვილეში ხათები? დიდი ხნით ადრე, სანამ ანატოლია გვიანი ბრინჯაოს ხანის დიპლომატიურ და სამხედრო ასპარეზზე გამოვიდოდა, ანატოლიის პლატოზე უკვე ღრმად იყო ფესვგადგმული რთული საზოგადოებრივი ორგანიზმი. ცენტრალური ანატოლია არ გაჩენილა მოულოდნელად ინდოევროპული ხალხების გამოჩენასთან ერთად. იგი საუკუნეების განმავლობაში ყალიბდებოდა ადგილობრივი ცივილიზაციის თანდათანობითი განვითარებით, რომლის საფუძვლები ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულში ჩაიყარა. ეს იყო ხათების სამყარო. ხათების ცივილიზაცია ხეთებზე ადრე მხოლოდ ქრონოლოგიური თვალსაზრისით არ არსებობდა. მან შექმნა ცენტრალური ანატოლიის ადრეული კულტურული საძირკველი, დასახლებათა მოდელები, პოლიტიკური ორგანიზაცია და ძალაუფლების გაგება. შემდგომმა ანატოლიის სახელმწიფოებმა ეს სტრუქტურები მემკვიდრეობით მიიღეს და ახალ ისტორიულ რეალობებს მოარგეს. ამ თვალსაზრისით ხათები ისტორიის დავიწყებული პროლოგი კი არ იყვნენ, არამედ რეგიონის ცივილიზაციის პირველი არქიტექტორები. არქეოლოგიური მონაცემები ადასტურებს ხათების არსებობას ცენტრალურ ანატოლიაში უკვე ადრეული ბრინჯაოს ხანაში, დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 3000-2700 წლებში. და მძლავრი მინიშნებები მიუთითებს, რომ მათი კულტურული ფესვები კიდევ უფრო ღრმად მიდის. ისინი არ იყვნენ შორეული რეგიონებიდან მოსული მიგრანტები და არც დროებითი მოსახლეობა, რომელიც მოგვიანებითმა სახელმწიფოებმა ჩაანაცვლეს. ხათები იყვნენ იმ მიწის მკვიდრნი, რომელსაც მოგვიანებით მათი სახელი ხათების მიწა ეწოდა. ხათური საზოგადოება ადგილობრივად ვითარდებოდა და ყალიბდებოდა ანატოლიის გეოგრაფიის, კლიმატისა და რესურსების გავლენით. და ეს ხდებოდა დიდი ხნით ადრე, ვიდრე დამწერლობა მეფეთა და დინასტიათა სახელებს შემოინახავდა. ხათების წარმოშობის თანამედროვე გაგება ჩამოყალიბდა ანატოლიური მეცნიერების ხანგრძლივი ტრადიციის გავლენით. განსაკუთრებით არქეოლოგიაში, ისტორიულ ლინგვისტიკაში და ძველი ახლო აღმოსავლეთის ადრეული პოლიტიკური სისტემების კვლევაში. უკვე მე-20 საუკუნის შუა ხანებში ისეთი მკვლევარები, როგორებიც იყვნენ ჰანს გუსტავ გიუტერბოკი, უსვამდნენ ხაზს ხათური კულტურული ტრადიციების ღრმა სიძველეს, განსაკუთრებით რელიგიისა და სამეფო იდეოლოგიის კონტექსტში. ხეთური რელიგიის ტექსტების კვლევისას გიუტერბოკმა აჩვენა, რომ ხეთურ არქივებში დაცული მრავალი რიტუალი, ღვთაებათა სახელები და ცერემონიალური ფორმულები აშკარად ხათურად იდენტიფიცირდა, რაც მიუთითებს კულტურულ მემკვიდრეობაზე, რომელიც უკვე ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულში უძველესად მიიჩნეოდა. ლინგვისტიკური მტკიცებულებები ყველაზე საფუძვლიანად შეისწავლა ემანუელ ლაროშმა, რომლის ნაშრომები ანატოლიაში ინდოევროპელობამდე არსებულ ელემენტებზე დღემდე ფუნდამენტურად ითვლება. გვიანდელ ლურსმულ ტექსტებში შემონახული ხათური სიტყვების, სახელებისა და რიტუალური გამონათქვამების ანალიზით ლაროში ამტკიცებდა, რომ ხათური ენა წარმოადგენს იზოლირებულ ენობრივ ფენას, რომელიც არსებითად განსხვავდება ინდოევროპული ანატოლიური ენებისგან. მასალის ფრაგმენტულობის მიუხედავად, მისმა შრომამ ხელი შეუწყო ხათურის როგორც ენა იზოლატის დომინანტური შეხედულების ჩამოყალიბებას და გაამყარა არგუმენტი, რომ მისი მატარებლები ცენტრალური ანატოლიის უძველესი მკვიდრი მოსახლეობა იყვნენ და არა შემდეგ გვიან ჩამოსულები. ხათების ქართველებთან ნათესაობის საკითხს იკვლევდნენ ქართველი მეცნიერები ჩიქობავა, გაბისკირია, გიორგაძე, ტარიელ ფუტკარაძე და სხვები. ქართველ ენათმეცნიერთა მტკიცებით ხათური ენის გავლენა შეიმჩნევა როგორც ქართველურ, ისე ადიღეურ ენათა ოჯახში. არსებობს ასევე მოსაზრება, რომ აღმოსავლეთ შავი ზღვის პირეთში, მათ შორის ისტორიული ლაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები ქაშქები იყვნენ ხათების მონათესავე ხალხი და ამავე დროს ისინი წარმოადგენდნენ კოლხების
ერთ-ერთ განშტოებას. ადიღეელები კი ქაშკებს თავიანთ წინაპრებად თვლიან და ამის დასამტკიცებლად იმ გარემოებას იშველიებენ, რომ მაგალითად ძველი ქართველები ადიღეელებს ქაშაგებს უწოდებდნენ. სამწუხაროდ, როგორც ეს ხშირად ხდება ჩვენ სინამდვილეში, ხათურ-ქართველური ნათესაობის თეორიას ფართო საერთაშორისო რეზონანსი არ მოჰყოლია და ის რჩება ლოკალურ ქართულ ლინგვისტურ თეორიად, რომელსაც ეთნონაციონალისტურობის იარლიყის მიკვრა ემუქრება. არადა ძალიან საინტერესო იქნებოდა ამ თეორიის განვითარება და თუ ვინმე შიში აქვს, რომ ქართველების ხათებთან ნათესაობის დამტკიცებამ შეიძლება ჩვენ ჩამოგვართვას კავკასიის ავტოქტონური მოსახლეობის ტიტული, შემიძლია დავამშვიდო და ვუთხრა, რომ ქართველებს ეს არ გვემუქრება. ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ მსოფლიო ისტორიოგრაფიას დადგენილად მიაჩნია ის ფაქტი, რომ ქართველები არიან აღმოსავლეთ შავიზღვისპირეთის აბორიგენი ხალხი, რომელთა ისტორიული განსახლების ტერიტორია არ შემოიფარგლება მხოლოდ კავკასიით, არამედ განფენილია აღმოსავლეთ ანატოლიასა და სამხრეთ კავკასიას შორის. ხათების წარმოშობის არქეოლოგიური ინტერპრეტაციებიც უწყვეტობას უსვამდა ხაზს და არა წყვეტას. ალაჯოიუქის მსგავსი ძეგლების გათხრებმა, რომლებიც პირველად სისტემატურად ჰამიდ ქოშაის ხელმძღვანელობით ჩატარდა, გამოავლინა ადრეული ბრინჯაოს ხანის ელიტური სამარხები და მატერიალური კულტურა, რომლებშიც მოულოდნელი კულტურული შეჭრის ნიშნები არ იკვეთება. მოგვიანებით ეს აღმოჩენები კონტექსტში ჩასვა ძალიან ცნობილმა თურქმა მეცნიერმა ექრემ აკურგალმა, რომელიც თავის ანატოლიის არქეოლოგიის შესახებ ფუნდამენტურ ნაშრომებში ამტკიცებდა, რომ ცენტრალური ანატოლიის ადრეული ბრინჯაოს ხანის კულტურები ძირითადად ადგილობრივი პრეისტორიული საფუძვლებიდან ვითარდებოდა მიუხედავად მეზობელ რეგიონებთან კონტაქტებისა. უფრო თანამედროვე ისტორიულმა სინთეზებმა, მათ შორის ტრევორ ბრაისის ნაშრომებმა, კიდევ უფრო გააძლიერა ეს ხედვა. ხათს იგი განიხილავს არა მხოლოდ ხეთური სახელმწიფოს პროლოგად, არამედ კულტურულად მთლიან რეგიონად საკუთარი შიდა ისტორიით. ისეთ ნაშრომებში, როგორიცაა მაგალითად ხეთების სამეფო, ბრაისი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ ხეთური იმპერიის პოლიტიკური და რელიგიური ინსტიტუტების გაგება შეუძლებელია ხათური ტრადიციების შესწავლის გარეშე. ამგვარად ეს სამეცნიერო შეხედულებები ერთს საერთოდ დასკვნამდე მიდის. ხათები არ იყვნენ მარგინალური ან გარდამავალი მოსახლეობა, არამედ ცენტრალური ანატოლიის ადგილობრივი განვითარების ხანგრძლივი პროცესის შედეგად მიღებული ხალხი. მიუხედავად იმისა, რომ დისკუსიები გრძელდება ხათური საზოგადოების უფრო ღრმა პრეისტორიულ ფესვებზე, ფართო კონსენსუსი არსებობს, რომ ადრეული ბრინჯაოს ხანისთვის უკვე ჩამოყალიბებული იყო მკაფიო კულტურული და ენობრივი იდენტობა, რომელმაც ანატოლიის ისტორიული გზა საუკუნეების განმავლობაში განსაზღვრა. ლინგვისტური, არქეოლოგიური და ისტორიული მონაცემების ერთობლიობა მიუთითებს, რომ ხათები წარმოადგენენ ცენტრალური ანატოლიის პირველ მკაფიოდ იდენტიფიცირებად ცივილიზაციას, რომელიც დამოუკიდებლად განვითარდა და არა როგორც მესოპოტამიის ან ლევანტის კოლონიური გაგრძელება. მიუხედავად იმისა, რომ ხათებს საკუთარი დამწერლობა არ ჰქონდათ, მათი ხმა ირიბად შემორჩა მოგვიანებით კულტურებში, რომლებმაც ხათური ტრადიციების სიძველე და ავტორიტეტი აღიარეს. ეს კვალი გვიჩვენებს მდიდარ სოციალურად სტრუქტურირებულ და საკუთარ გარემოში ღრმად ფესვგადგმულ საზოგადოებას. ამ ცივილიზაციის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ცენტრი იყო ხათუსა, ანუ ხათუშა. დიდი ხნით ადრე, ვიდრე იგი ხეთური იმპერიის დედაქალაქი გახდებოდა, ხათუსშა უკვე მნიშვნელოვან დასახლებას წარმოადგენდა. ძველი წელთაღრიცხვის მესამე ათასწლეულის ბოლოს არქეოლოგიური ფენები აჩვენებს ორგანიზებულ ცხოვრებას, გამაგრებებსა და თემების დაგეგმარებას. ეს აღმოჩენები ცხადყოფს, რომ ხათუშა ხეთებს არ დაუფუძნებიათ, მათ იგი მემკვიდრეობით მიიღეს. ეს იყო ხათური ქალაქი, ჯერ კიდევ მანამ, სანამ იმპერიულ დედაქალაქად გადაიქცეოდა. ხათების პოლიტიკური ორგანიზაცია მნიშვნელოვნად განსხვავდებოდა მოგვიანებით ახლო აღმოსავლეთში ჩამოყალიბებული იმპერიებისგან. ისინი არ იმართებოდნენ ცენტრალიზებული იმპერიული ძალაუფლებით.
ამის ნაცვლად ხათური საზოგადოება შედგებოდა რამდენიმე ქალაქ-სახელმწიფოსგან, დამოუკიდებელი პოლიტიკური ერთეულებისგან, რომლებიც გაერთიანებულნი იყვნენ საერთო კულტურული ტრადიციებითა და რეგიონული კავშირებით. ეს ქალაქები ერთმანეთთან ერთიანდებოდნენ არა დაპყრობების, არამედ საერთო იდენტობის, რიტუალური კალენდრებისა და ეკონომიკური გაცვლის გზით. ეს დეცენტრალიზებული სისტემა ჩამორჩენილობის ნიშანი არ იყო. პირიქით, იგი ასახავდა სტაბილურ და ადაპტირებულ პოლიტიკურ სტრუქტურას, რომელიც ანატოლიის ლანდშაფტს შეესაბამებოდა. ძალაუფლება ადგილობრივად ხორციელდებოდა, რაც თემებს საშუალებას აძლევდა მოქნილად მოეხდინათ რეაგირება ეკოლოგიურ, სოციალურ თუ პოლიტიკურ პირობებზე. ძალაუფლება ეფუძნებოდა მემკვიდრეობითობას, წარსული ტრადიციების დაკავშირებას მიმდინარე მმართველობასთან. ხათების მიერ შექმნილმა ამ ადრეულმა პოლიტიკურმა ფორმამ ჩამოაყალიბა მოდელები, რომლებიც შემდგომმა სახელმწიფოებმა შეინარჩუნეს, მაშინაც კი, როცა პოლიტიკური სისტემები ვითარდებოდა. მატერიალური კულტურა დამატებით ნათელსფენს ხათების იდენტობას. ალაჯა ჰოიუქის, ხოროს თეფესა და ხათუშას ადრეული ფენების გათხრები ავლენს ძველი წელთაღრიცხვის 2400-2200 წლებისთვის დამახასიათებელ გამორჩეულ მხატვრულ ტრადიციას. იმ პერიოდის ლითონის ნაწარმი მაღალ ტექნიკურ ოსტატობაზე მეტყველებს, განსაკუთრებით ბრინჯაოსა და ძვირფას ლითონებში. ეს ნივთები მხოლოდ პირადი მოხმარებისთვის არ იყო, ისინი ატარებდნენ სიმბოლურ ხასიათს, სიმბოლურ მნიშვნელობას, რომელიც სტატუსს, ძალაუფლებასა და კოლექტიურ იდენტობას უკავშირდებოდა. ყველაზე შთამბეჭდავ არტეფაქტებს შორისაა ცერემონიალური სტანდარტები და ელიტური სამარხების ძღვენი ცხოველთა გამოსახულებებით. ეს ნივთები მიუთითებს, რომ ცხოველებს ხათურ საზოგადოებაში მნიშვნელოვანი სიმბოლური როლი ჰქონდათ. გამოსახულებები გამოხატავდა ძალას, მემკვიდრეობითობას და სოციალურ სტრუქტურას. ეს სიმბოლიზმი ღრმად დამკვიდრდა ანატოლიურ ტრადიციაში. ხათური ანატოლია იზოლირებული არ ყოფილა. მისი გეოგრაფიული მდებარეობა მას დიდ კულტურულ ზონათა გზაჯვარედინზე აყენებდა. აკავშირებდა მესოპოტამიას, კავკასიას და ეგეოსის სანაპიროს. სავაჭრო ქსელები ხათურ ქალაქებს შორეულ რეგიონებთან აკავშირებდა, რაც ლითონის, ტექსტილისა და სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის გაცვლას უწყობდა ხელს. ინდოევროპული ხალხების შემოსვლა ძველი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულის დასაწყისში ხათურ იდენტობას ერთბაშად არ შლის. პირიქით, დაიწყო ინტეგრაციისა და ტრანსფორმაციის თანდათანობითი პროცესი. ხათური ქალაქები ახალ პოლიტიკურ სტრუქტურებში შევიდნენ, თუმცა მათი ტრადიციები ღრმად ფესვგადგმული დარჩა. მოგვიანებით ხეთი მმართველები მართავდნენ მიწებს, რომლებსაც კვლავინდებურად ხათების მიწას უწოდებდნენ. ამ თვალსაზრისით ხათები ისტორიიდან არ გამქრალან. ისინი უფრო ფართო კულტურული კონტინუუმის ნაწილად იქცნენ. მათი პოლიტიკური დამოუკიდებლობა მართალია გაქრა, მაგრამ მათი ფუნდამენტური როლი უცვლელი დარჩა. შემდგომი ანატოლიური სახელმწიფოები მოქმედებდნენ იმ სტრუქტურების ფარგლებში, რომლებიც ხათურმა საზოგადოებამ ჩამოაყალიბა. ხათების ისტორია გვასწავლის, რომ ისტორია არ იწერება ყოველთვის იმპერიებისა და დაპყრობების მეშვეობით, რომ ხშირად ყველაზე გავლენიანი კულტურები არიან ისინი, რომლებიც აყალიბებენ ცივილიზაციის საფუძვლებს და არა ისინი, რომლებიც იმპერიებს აშენებენ. ამიტომ ხათების მემკვიდრეობა იზომება არა სამხედრო ლაშქრობებით, არამედ ტრადიციების უწყვეტობით. არქეოლოგიური კვლევების განვითარებასთან ერთად ხათები სულ უფრო მეტად აღიარებულია როგორც უზარმაზარი მნიშვნელობის ცივილიზაცია. ისინი არ იყვნენ მხოლოდ ხეთების წინამორბედები, არამედ ისინი იყვნენ ანატოლიის პირველი კულტურული იდენტობის შემქმნელები. როგორც ცნობილია, ყოველი იმპერიის ქვეშ უფრო ძველი სამყარო იმალება და ანატოლიის შემთხვევაში ეს ძველი სამყარო ხათებს ეკუთვნის.